ანას საკუთარი პროფილი აქვს და 12 წლისა. შეხედე, პიკი მიაცვია და რამაგრად გამოიყურება. ახე, მისამართიც აქვს მითითებული. მოიცა, მოგლურის ნომერიც აქვია. მეგობრებას შევთავაზებ და ნახოთ დავუმატებს თუ არა. დიდი სიამოვნებით გავხვდები, მისი მეგობარი. გეთანხმები. მართლა მაგარი გულო. ორ მეგობარ ბიჭს შორის დიალოგი პირველ კლასელთა ნეტბუქშია ჩატვირთული. სასწავლო პროგრამაში ამ ჩანაწერის არსებობის შესახებ მშობელმა შემთხვევით მაშინ გაიგო, როდესაც საუბარს მისი შვილი უსმენდა. რამდენიმე კვირა ერთ ბიჭს ველაპარაკებდი. პატარა, 15 წლისა. Skype-ის მისამართიც მომცა და ახლა პირადი საუბრები გვაქვს. ერთ ღამეს ბარში მინდა დავპატიჟო. და თუ მოვა, მაგრა დავატრო. და მე ვნახოთ რა მოხდება. ქალბატონი, რომელმაც ეს სასწავლო პროგრამა აღმოაჩინა სატელევიზიო კომენტარზე უარს აცხადებს. მშობელთა ნაწილისთვის ფაქტი უცნობია, ნაწილი კი სწავლების ამ ფორმაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს. ჩემი აზრით ეს არის ნორმალური. აუცილებელიც კი არის ბავშვისთვის, იმიტომ რომ იქ არაფერი არ არის ისეთი განსაკუთრებული. მართლა გეუბნები, ჩემი თვალით ნახე და ჩემი ყურით მოვისმენ. წერია, რა ქვია, აშკარად გამოკვეთილად, რომ ეს არის აუცილებელი, არასრულწლოვანი ბავშვისთვის, როგორ დაიცვას ასეთ შემთხვევაში არასრულწლოვანმა თავი. პირადად არ მინახეა და თუ ეს ასია, ნამდვილად მისასალმებელი არ არის. უნდა ამოიღონ ეს პროგრამა. კომპიუტერებიდან ბავშვები ჯერ პატარები არიან, ამის არაფერი არ გაეგებათ. მსგავსი არაფერი არ გამიგია, მე თვითონაც პროგრამებში შევდივარ ხოლმე, მაგრამ არაფერი არ მინახია მსგავსი. პირველად მესმის თქვენსგან. საერთოდ მიუღებელია სკოლის მოსწავლის ბუქში, რომ ესეთი რაღაც იყოს. გინდა ვისაუბროთ სექსზე. ასე იწყება კიდევ ერთი დიალოგი, რომლითაც პირველკლასელებმა კიბერუსაფრთხოება უნდა ისწავლონ. პატარა ქრისტის ინტერნეტით გაცნობილი ერთი ბიჭი მოეწონება, რომელიც მას სექსუალურ სურათს თხოვს. ქრისტინამ ბიჭი თავის კონტაქტებში დაამატა და მესენჯერში რამდენიმე კვირის განმავლობაში ყოველდღიურად საუბრის შემდეგ მას ისეთი გრძნობა დაეუფლა, თითქოს უკვე კარგად იცნობდა. ბიჭმა მას თავისი სურათი გაუგზავნა. ქრისტინამაც ჩათვალა, რომ ის საკმაოდ სიმპათიური იყო. თავის მხრივ ბიჭმა მისგან სექსუალური სურათი მოითხოვა. ქრისტინეს ცოტა არ იყოს ეხა მუშა, თუმცა მაინც გაუგზავნა ერთი ფოტო. მაგარი გოგო ხარ, უთხრა ბიჭმა და შეხვედრად შესთავაზა. როცა უარი უთხრა, ახალი მეგობარი ჯერ გაუნაწყენდა. შემდეგ კი აგრესიული გახდა და დაემუქრა, რომ თუ შეხვედრაზე არ დათანხმდებოდა, მის სექსუალურ ფოტოს ჩათრომის ყველა წევრს გაუგზავნიდა. პედაგოგების ნაწილმა ამ პროგრამის არსებობის შესახებ არაფერი იცოდა. ამბობენ, რომ გადამზადების დროს ამ ჩანაწერზე საუბარი არ ყოფილა. თუ შეჯერდება, გამოიკითხოს უნდა მასწავლებლების აზრი, ხო? იქ მშობლებიც უნდა იყოს და ერთიანი აზრი ჩამოყალიბდეს და თუ გადაწყვეტენ, გადაწყვეტენ. ოღონდ ეს ზედა კლასებში და დაწყებითში და პირველ კლასში მithumetes არა. პედაგოგები ფიქრობენ, რომ თუ კი ამ დიალოგს მიზნად ძალადობისაგან დაცვა, შანტაჟისაგან თავის არიდება ან ინტერნეტ უსაფრთხოების სწავლება უდევს, მაგალითისთვის აუცილებლად სხვა შემთხვევა უნდა იყოს მოყანილი და არა სექსუალური შინაარსის დიალოგები. სექსთან დაკავშირებით რომ არ იყოს და ისეთ სხვა მაგალითი მოიყვანონ, რომ ეს არ არის კარგი, ამის მაგალითი ნამდვილად უფრო უკეთესი იქნება. ეს მასალა ნეტბუქებში 2010 წელს ჩაიტვირთა საქართველოს განათლების სამინისტროსა და World Vision-ის შორის დადებული მემორანდუმის საფუძველზე, რომელიც წელსწავლებაში არ გამოიყენება. აცხადებენ საქართველოს განათლების სამინისტროში. აქ განმარტავენ, რომ თუ კი ბავშვს წვდომა აქვს ინტერნეტთან, აუცილებლად უნდა იცოდეს მოსალოდნელი საფრთხის შესახებ, მიუხედავად ასაკისა. გოლში არის დიალოგები, რათა მოსწავლემ იდენტიფიცირება მოახდინოს, როგორი კომენტარები, როგორი საუბარი შეიძლება აღმოჩნდეს სწორედ მისთვის საფრთხის შემცველი. და აქ იმასაც გეტყვით, რომ 99 წელს ევროკომისიამ უსაფრთხო ინტერნეტის პროგრამა შეიმუშავა, რომლის მიზანიც იყო სწორედ ბავშვებისა და ახალგაზრდების მიერ ინტერნეტის უსაფრთხო სარგებლობის მხარდაჭერა და მათი დაცვა იგივე არალეგალური და საზიანო შინაარსის ქცევისგან ინტერნეტში. და სწორედ ევროკომისიის ამ პროგრამის ფარგლებშია ეს რგოლიც შექმნილი. ორგანიზაცია, რომელიც ამ პროგრამის ავტორია, ამბობს, რომ ინტერნეტ აქტივობებს სკოლამდელი ასაკის მოზარდებიც ახორციელებენ, რის გამოც პედოფილიის მსხვერპლი ხდებიან. ამიტომაც მეთოდს გამართლებულად მიიჩნევენ. World Vision-ის ინტერნეტ უსაფრთხოების პროგრამა მსოფლიოს 7 ქვეყანაში მოქმედებს.